მოგესალმებით მეგობრებო. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციით მოვედი. ძალიან დიდი ხანია, უკვე წლებია ამ საკითხთან დაკავშირებით მესაუბრებიან, მეკითხებიან და ძალიან დიდი დაინტერესება მოდის საზოგადოებიდან. ამიტომაც ვუშვებ პროექტს და აი მინდა რომ 1 ოქტომბრიდან გავაკეთო და განვახორციელო ის გეგმა, რომ უკვე ჩავუშვა ჩემი სასწავლო კურსი ტაროლოგიის საფუძვლებთან დაკავშირებით და შეგასწავლოთ ის, რაც მე ვიცი და ძალიან საინტერესო დეტალები და სიმართლე გითხრათ, აქამდე არ მინდოდა რომ ეგ ფაქტორები, კი ვასწავლიდი რამდენიმე ადამიანს, მისწავლებია რამდენიმე ადამიანისთვის ტაროლოგია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ყოფილან ისინი ჩემთვის და აი რაღაცნაირად იმდენად ეგოისტური მომენტი მქონდა, რომ ვერ ვუშვებდი ამ ჩემ ცოდნას აქამდე და ეს არ იყო დღეს წესრიგში, რომ რაღაცა ეგრე გამეშვა ეს ჩემი ცოდნა, რაღაცა მინდოდა რომ ჩემთან დარჩენილიყო, მაგრამ მგონია დროა გაზიარების და 1 ოქტომბრიდან უკვე ვუშვებ კურსს, სადაც ისწავლით ტაროლოგიის საფუძვლებს და ზოგადად ეზოთერიკის მიმოხილვას და ძალიან საინტერესო სიღრმისეულ საფუძვლებს. ამიტომაც ვინც დაინტერესებულები ხართ, წინასწარ უნდა ჩაეწეროთ, ადგილები შეზღუდული იქნება, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული რაოდენობის ადგილის იქნება ინდივიდუალური სწავლებაც და იქნება ჯგუფური სწავლებაც, ამიტომაც რა ვიცი, ვინც დაინტერესებული ხართ, წინასწარ იცოდეთ, რომ შემეხმიანოთ. ეხლა მეორე რაც არის, დიდი ხანია ვამბობდი, რომ 50,000 გამომწერზე რო ავა ჩემი გვერდი, აუცილებლად გავაკეთებ 50% ფასდაკლებას მეთქი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ველოდებოდი ამ ფაქტორს, მაგრამ უკვე 50,000-აც გადასცა რამდენიმედ, მაგრამ ეხლა უკვე როგორი რაღაც არის, იცით? ვერ მოვიცალე, არ მეცალა ეს ფასდაკლებებისთვის, რაღაცა დრო არ მქონდა და 7 სექტემბრიდან 14 ვთქვი, ხო, 14 სექტემბრის ჩათვლით 50% ფასდაკლება იქნება ჩემთან სრულ დიაგნოსტიკაზე, იმის საჩუქრად, რომ თქვენ იწერთ ჩემს არხს მადლიერების ნიშნად და მადლობა წინასწარ ამ ყველაფრისთვის. ეხლა ვნახოთ საჯარო გაშლა სახელწოდებით პაუზა თუ დასასრული თქვენს შორს. ეს ყველაფერი დროებით პაუზა, არ გეგონოთ რომ დასასრულია. აქ რაღაცა მზის ენერგიები და რაღაცა ფინანსური სტრატეგიული მდგომარეობები შემორჩენილი გინდება თქვენ ცხოვრებაში. აუცილებლად დაიწყებთ თქვენი თავისთვის საინტერესო და საუკეთესო მოვლენებს, რაც უდიდეს შედეგებამდე გაგიყვანთ. თქვენი ცხოვრების საინტერესო ემოციები დღის წესრიგში იქნება და თქვენი ცხოვრების უდიდესი პოტენციალი იმის, რომ მაინც გაგრძელდეს ურთიერთობა, აუცილებლად ასე მოხდება. გიყვართ ერთმანეთი, გინდათ ერთმანეთი, უბრალოდ ტანჯავთ რაღაც კონკრეტული მოვლენებიდან გამომდინარე ერთმანეთს, რაც მინდა გითხრათ, რომ ისევ თქვენვე გაზარალებთ. ეს არ არის მარტივი პროცესები, ეს არ არის რაღაცა ისეთი პროცესები, რომელშიც ვერ განხორციელებთ, პირიქით, ძალიან კარგი შედეგები მოვა თქვენ ცხოვრებაში, ამიტომაც დაელოდეთ მოვლენების განვითარებას, რადგან თქვენ შორის არ არის დასასრული. უბრალოდ დროებითი პაუზა. მადლობა ყურებებისთვის.